ყველა მრბოლელი წინასწარ ვაკეთებთ ხოლმე ან არის ტრასის მიხედვით თუ რა უნდა გავუკეთოთ მანქანას რომ კარგად ვიაროთ ამ ტრასაზე. ესერი არის E82 135 იყო ეხა M1-ის ბოდიქით იაგენია. ეს 36-ია. ძრავი 2 JZ დევს. რა მანქანა ზუსტად ვიცი, M36, მაგრამ ძრავი არის 8 ცილინდრიანი. ეს კი არის ჩემი მანქანა, ეს არის Nissan Silvia S14 და ძრავი 1 JZ GTI. დაახლოებით 350 ცხენი ძრავში. დღეს ვტესტავ რულის სისტემას. ხაჭაპური არის ძმა, ნახევ არის საბურავიანი. მარა გვერგება ძმაო, გვერგება. თუ გოგინდა შენეგეთი. მადი გაჭა. პროს საბურავიანია და რა ვიცი. ჩოს ამბონს უბორც რა ფილოთ ე წავედ ო რა ვინოდო არის საჭესთან მაინც ვანახო. აი თუ ახალი პრობლემები აყენია თან. დაანი ბუჩო. ძალიან უხარია. ეს ზედა. აღაჭა. გაყიდი თავის მანქანას ხო ალ თუ არა? იმედი არ მოუწევს. მე გაპირავთ უყურებ ჩემ მანქანას. აა გაძაუ ჯანაებს. ეს იმიტომ რომ ატმოსფეროა რა მაინცაც ზომით ხო ზომით ბევრად მარტივია ამაზე სიარული რეალურად. გაპირავთ ნახე ვიღაცას მანქანა რომ უყურებ ჩემი. არ ყურება რაღაცას აკეთებ. ჯეკ ხოსანდრო პირველთი ჯეკ ხო ამაზე ანდამეკი ავტობუსში როგორი შეგზნება იყო ამაზე ის ჯობი რატო ანუ უაზროდ ბევრი ცხენია ანუ ის ახლა შენ ჯობია ხო ხოა ტურბინას გვიან ხსნევინებდის შემყვანი იყო რა და ამიტომ ძალიან ფაქიზია მე რაც უყურე ეგ რა ძალიან დაბლითა ბიჭო რეაგირებს ძალიან რეაგირებს კი ხო რაღაც აი ხო მიდებული არ გაქვს ჩემი სა. მე გვერდელა, ბუჯო. აი რა, ეგანე, ეგრე. ცოტა ხომ არის. ანუ გაზდა გულ მოსწორად კონდეს? აა, გაზი იქით არის. ქვემოთაა. გაზი მარჯვენა. რა, მე მგონია, ნუ ცეპლენა ღია დაგჭირდება, მაგრამ მაინც ჩემთვის ძალიან ის კომფორტაა. ეს ხო იმიანი დამაყენებია და კრუჟინე ცოტა ერევა რა. ცეპლენა ხმარობ ვაფშე? თუ მეხუთეთი ძრავ და მეხუთე დადიხარ ცო. მე-13 ძრავ მე. აი, ძრავ. ჩემი მანქანით გამოყოლა. მოის რაც გამოყოლი. აი ჩა, მე თავი დაანებე. გამოყოლი. მასა გახსენე, შე ოჩითელი. აი ჟურნალს. რა?
მე გაგისტორდა ესე იგი. ხო, ანუ არ გიტყდება კედელთან. შენ მანქანასთან შედარებით? ხო, მე რა ეს ხარ ვაჟობ ფაქტი არის რა. აი, ფაქტი არის, მაგრამ უკვე არის წინახე. უი, აჩქარება მაინტერესებს. მე შენ როგორ ფიქრობ? სამიზნეები კაგრა დავიღე რა, რომ რა შეიძლება კიდე იმაზე რომ უქნა ესეთი, რომ ესეთი იყოს, მაგრამ ანუ ეს ახლა რა კომპრესორიანი, ახლა არ მივლია მანქანა, ახლა გავიარე რა ეს კომპრესორიანი რაღაც ადრე ჩოლობრული ეს იყო ხო რა? რა, კიცი, კარგი, უზუსტესი ხარ ყველა კომპონენტში რა. ცეპლენის ამორთმის გარეშეც ძალიან ზუსტი ხარ. ძალიან ჩოტკია. ხო, რა, ეგ ძალიან ძალიან დიდი კომფორტია რა. აჩქარებას როგორ გძნობ? ამ მანქანაზე და შენ მანქანაზე? აჩქარების ამბავი რა არის, სი, ახლა ამაზე იმდენად უაზრობაში არის რა, რომ გიდ არგინა ცოტა უნდა შეიყვანო, რა, იმიტომ რომ ანუ გასაძლევ და უნდა მოიფერო და მეორე უნდა წავიდეს. თუ არგინა რომ აჩქარდეს რა, სლიკების შემთხვევაში რა, იმ კანოსა სლიკები ეყენება და განიერები მითუმეტეს რა. კარგად გაიქცევა რა. ეხლა უაზრობაში არის. ეხლა ჩემ მანქანა შეიძლება უკეთ აჩქარდეს არის ვიდრე ეს რა. იმიტომ რომ ძალიან ეგ იგივეა რაც აი სტარტიდან რომ ძალიან დიდი გაზით სტარტავდა რომ არ მიდის მანქანა იგივეს ბუქსაოს, აი იგივე თემაა რა. იგივე ჯობია რომ შეაპარო ამ მანქანაზე ისე წავიდე. არა და რომ მოგდეს ვიღაცა რა და მიდიხარ ხო ვერაპარებ. გარდა ბოლომდე აპარებ. ანუ ეხლა რა ბორბლებზე არ იქნება რთული გაკიდება და იმიტომ რომ ძალიან ვერაჩქარდება. მიხდი ძალიან ჩააფარებს ბოლიო, მაგრამ ვერაჩქარდება რა. მაგრამ ეს სლიკებზე ამის გადევნება იქნება შეუძლებელი რა. კი, სლიკები უნდა ამ მანქანას. მოკლედ ევროპის ჩემპიონატი გინდა რა, სლიკები არა და აღარ გვაქვს ევროპის ჩემპიონატი. ძალიან მაგარია. აი, მე არ შემტენ. ჩე რა გვიდა? 4 წელი მეა იგი. ჩამოვიფარო. ბატონო დავიარე ისე. ვაფიქსირებ ძმაო. იუატო. მე რა გამოსწყვეფ? არის ის ჯერ. ვერ დაინახა. მოკლედ მანქანაზე შევცვალეთ რაღაცეები, რაღაცები დაგვიგროვდა გასატესტი. დღეს კვირა დღეა, ზუსტად გვაქვს იმის დრო, რომ გავტესტოთ და დავწმუნდეთ ყველაფერი მუშაობს თუ არ მუშაობს ისე როგორც ჩვენ გვინდა. ამ ტრასისთვის როგორც აღნიშნე, საჭიროა მეტი ცხენის ძალა ვიდრე მე მაქვს და ვიდრე გუგას აქვს, მაგრამ გუგასგან განსხვავებით ერთ-ერთი პლუსი ჩვენ გვაქვს ის, რომ ტურბინიანი ძრავია და შეგვიძლია ბუსტის აწევა. საბოლოო ჯამში მე და ჩემი ძმაკაცი მივედით იმ დასკვნამდე, რომ შეიძლება ხიდი არ აღმოჩნდეს საკმარისი და საჭიროა ეგრეთ წოდებული ბუსტაფი, ანუ ტურბინის ნევის გაზრდა. თუმცა ტურბინის ნევის გაზრდასთან ერთად აუცილებელია
მანქანის კომპიუტერში არსებული პროგრამის განახლება, რომ ეს ტურბინის წნევა აღიქვას ნორმალურად და ადეკვატურად. რადგან ფინალურ ეტაპზე საჭიროა მაქსიმალურად დახარჯვა და გვაქვს მხოლოდ ორი გზა: ან გამარჯვება, ან წაგება. მეორე და მესამე ადგილს უკვე მნიშვნელობა აღარ იქნება ჩვენთვის. ორი გზა, პირველი გზა, ეს არის ღირსეული გზა, აღიაროს იმოქმედითაც, რომელიც მას აქვს გამოწერილი. რამდენიმე გასვლის შემდგომ გავაკეთეთ ანალიზი, ნახეთ როგორ იქცევა მანქანა, რა დროს ხდება დატვირთვები და რა დროს ხდება პრობლემები. ეს ყველაფერი გავასწორეთ ძალიან უხეშად, ასე ვთქვათ, და გავედით უკვე მერე სატესტო გასვლაზე, რომ გვენახა ეს ყველაფერი მუშაობს თუ არ მუშაობს. დიდი მადლობა ვინც ალაიქებთ ვიდეოებს, აუცილებლად გამოიწერეთ არხი და რაც უფრო მეტი მიქნებით, მით უფრო მეტი мотиваცია მექნება მე, რომ ჩავწერო ახალ-ახალი ძალიან მაგარი ვინ კონტენტი თქვენთვის. აუ, რამდენი ვართ!